Igare shekri lubas, rogu samartlobaria digenshi. Da ratu gametavisufule chveni adamiani gas. Am მოთხოვნით ადიგენის გამგეობას თან დღესდილიდან ქართული ოცნების ასამდე მხარდამჭერი შეიკრიბა. Ისინი გამგებლის ზაქარია ენდელაძისაგან ყოფილი მოადგილის მინდია ჯელიას გათავისუფლების მოტივზე პასუხის მიღებას ორი საათის განმავლობაში ცდილობდნენ, თუმცა უშედეგოდ. Ასე უცბად და მოულოდნელად ასეთნაირად გაუგებრათ და იმათ გათავისუფლება, სერდო დაუბერდი ქალი 71 წელსა და ასეთ რამ არც მინახია და არც გამიგია. Ასების დღიდან რაც ეს ოცნება წამოვიდა, მაგის მოყვანილია ეს ყველაფერი აქ, ის იყო შტაბის უფროსი, ოცნების შტაბის უფროსი და ახლა ბრას დებენ რაღაცაში, ჩამოვიდეს ბატონო, გაგვიგონ რომ ეს კაცი არის ამაში დამნაშავე. გამიჯერეთ, ერთი წამში არ გამოიყენება. მინდია ჯელია გამგებლის პირველი მოადგილის პოზიციიდან ორი დღეს წინ მოხსნეს. ამ მოვლენებს იმპიჩმენტის წესით მოხსნილი და სასამართლოს ძალით დაბრუნებული საკრებულოს თავმჯდომარისათვის ხელახალი იმპიჩმენტის მოწყობის მცდელობა უსწრებდა, რომელიც ერთი ხმის გამო ჩავარდა. ხომ არ შეეწირა მოადგილის სკამის საკრებულოს თავმჯდომარის საქმეს, ამას ჯელია ვერც უარყოფს და ვერც ადასტურებს. მე რო ჩავრეულიყავდა მდომოდა ჩარე მაგაც წინა აღდეგ, რასვის ამდიცი, 15 ხმას ესენი ვერ დააგროვებდნენ, დააგროვებდნენ 7-8 ხმას. ეს იცის ამან, ზაქარია ენდელაძემ ძალიან კარგად, ვერ აძალამაკ და რა შემიძლია. ანუ კანონით თქვენ არანაირია? Არანაირია, როგორ გიგარდება, არა, მე მთელი დღის განმავლობაში ვიჯექი, შემსამუშავო ოთახში და მუშაობდი. Акციის მონაწილეების მოთხოვნების მიუხედავად ზაქარია ენდელაძე მოსახლეობას არ შეხვდა. ჟურნალისტებს კი განუცხადა, რომ ჯელიას გათავისუფლება მისი პირადი გადაწყვეტილება იყო. პარტიის რიგგარე შეყრილობის მოწვევის აუცილებლობას კი ვერ ხედავს. მოადგილეს გათავისუფლებასთან დაკავშირებით მე კომენტარს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ერთპიროვნული უფლება, ასე რომ მივიღე ეს გადაწყვეტილება და ვფიქრობ, რომ მივიღე ძალიან სწორი გადაწყვეტილება. ქართული ოცნების აქტივისტების აქცია მოულოდნელი აღმოჩნდა პარტიის რეგიონული კოორდინატორის დავით ტაბატაძისათვის, რომელიც ამბობს, რომ ადიგენში საქმე ჰქონდა და აქციას შემთხვევით შეესწრო. ეს დაბიჭდილება დამჩაუფრა, რომ რაღაც პიროვნული იკვეთება. გამგებლის მხრიდან? არა, მაგას ვერ უწევლა ვის მხრიდან. არა, ურთიერთობიდან გამომდინარე, ერთი მხრიდან, მეორე მხრიდანაც. Ура пиратული ჩანს, ამაც პარტია დაინტერესდება უცხოელებს ჩავაყენებ საქმესში. Акციის მონაწილეები 2 საათიანი შეკრების შემდეგ დაიშალნენ, იმიმედით რომ ზაქარია ენდელაძე ყრილობას მაინც ჩაატარებს. Ამ მოლოდინით დატოვა დღეს ადიგენი ორი დღის წინ მოხსნილმა მინდია ჯელიამაც, თუმცა მას იმედი აქვს, რომ მისი უეცარი გათავისუფლებით გაჩენილ კითხვებზე პასუხს ადრე თუ გვიან მაინც მიიღებს.